კენის დედაქალაქ ნაირობიში გარემოს დაცვითი ასამბლეის პირველი სესია გრძელდება. უკვე ცნობილია, რომ საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი ხათუნა გოგალაძე გარემოს დაცვითი ასამბლეის მართველი ორგანოს ბიუროს ვიცე-პრეზიდენტად აირჩიეს. 193 ქვეყნიდან ბიუროს წევრად მხოლოდ 10 წარმომადგენლის არჩევა მოხდა და ქართველი მინისტრი აღმოსავლეთ ევროპას წარმოადგენს. ღონისძიების ფარგლებში საქართველოს დელეგაცია მონაწილეობას მიიღებს მაღალი რანგის ორმხრივ და მრავალმხრივ შეხვედრებში. ასამბლეაზე სპეციალური სტუმრის სტატუსით გაეროს გენერალური მდივანი პან გი მუნი და მონაკოს პრინცი ალბერტ მეორე მონაწილეობენ. ჩემი მხრიდან გამოხდეს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების ინტერესების გადარება გლობალური გარემოსდაცვითი პოლიტიკის შემუშავების პროცესში, რომელსაც წარმართავს იუნები კაიროს გარემოსდაცვითი პროგრამა. ხვალ უკვე მოხდება ამ რეზოლუციების განმტკიცება. რეზოლუციები შეეხება ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის ქიმიური ნივთიერებები და პლასტიკური ნარჩენების მართვა, ფინანსური მექანიზმები, ბიომრავალფეროვნება და ასე შემდეგ. უნია სესია არის პირველი შემთხვევა, როდესაც გარემოსდაცვის ყველა მინისტრი ერთ ადგილას, ერთსა და იმავე დროს შეიკრიბა. ისინი განიხილავენ პრობლემებს გარემოსდაცვის სექტორში მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ეძებენ ამ პრობლემების გადაჭრის ცენტრს.